მასწავლელი ვაჟიკაცი სიბერის დროს გაწმენდების. ყრმა სწავლაში მომშვიდდების, რკინა ცეცხლში გარბილდების, უსწავლელი ვაჟიკაცი სიბერის დროს გაწმენდების, უსწავლელი ვაჟიკაცი სიბერის დროს გაწმენდების. რიკ ფაინის დრო გარდუა, ვეღარ გაკრავს ჩახბილდების, სწავლის ძირი მწარე არის კენწეროში გატკბილდების, სწავლის ძირი მწარე არის კენწეროში გატკბილდების. უსწავლელი ძაღლი კარში ყებს და გარშემოს ფარავს, ნადირს არ თხოვს, ქურდს აშინებს, ჟელად რასმე მას მეპარავს, ბრიყვ კაცი წამოწვების, ღამით გარსას არ. მეტაფორა. სიტყვა ან გამოთქვა, რომელსაც გადატანითი მნიშვნელობა არ აქვს და ემყარება მსგავსებას, შედარებას, ანალოგიას. ალეგორია. ქარაგმული სახე, რომელსაც არ აქვს პირდაპირი მნიშვნელობა და სხვა საგნის ან მოვლენის გამოხატვას ემსახურება. სწორია. ალიტერაცია. ერთი და იმავე თანხმოვანი ბგერების გამეორება სალექსო სტრიქონში. კარგია. ტოტებს ქარისას გადაჰყვა მარტი, თეთრ ტანსაცმელში მე მოვირთვები და წავალ ქარში, როგორც მოცარტი, გულში სიმღერის მსუბუქ ზვირთებით. ერთ დროს ახალგაზრდა, ქველი, თავის დროის აზრებით გაჟღენთილი ბატონი ზაფხულში და შემოდგომაზე ნაშინდარში ცხოვრობდა და დღე-ღამეს წერა-კითხვაში ასწორებდა. ჩემსავით ყოფილა. ერთ დროს ახალგაზრდა, ქველი, თავის დროის აზრებით გაჟღენთილი ბატონი ზაფხულში და შემოდგომაზე ნაშინდარში ცხოვრობდა და დღე-ღამეს წერა-კითხვაში ასწორებდა. მაგრამ ნაშინდრელი გლეხები ბატონს მოსვენებას არ.